მოგესალმებით, გადაცემა მწვანე არქიტექტურის წამყვანი თინათინ ხიმშიაშვილი. ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან ბატონი გია არაბიძე, ქალბატონი ხათუნა სიჭინავა და ჩვენი ახალგაზრდა სტუდენტები. დღევანდელი გადაცემის თემა არის ძალიან საინტერესო. ეს არის ენერგოეფექტურობა. Პირველსავე კითხვით გადავალ ბატონ გიასთან. ბატონო გია, თუ შეიძლება გაგვიმარტეთ, რა არის ენერგოეფექტურობა და საერთოდ ენერგოეფექტურობის მნიშვნელობა რა არის? დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს, მივესალმები აქ მოწვეულ სტუმრებს და დიდ მადლობას გადავუხდი რედაქციას, რომელმაც მომიწვია ამ გადაცემისათვის. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი გადაცემა, არა მარტო მომსმენელებისათვის, არამედ აქ დამსწრე სტუდენტებისათვის. Ძალიან სერიოზული კითხვა იქნა დასმული, რა არის ენერგოეფექტურობა. Უამრავი განმარტება აქვს ენერგოეფექტურობას, მაგრამ ყველაზე უფრო კონკრეტული არის, რომ ვიცხოვრო უკეთესად, დავხარჯო ნაკლები. Დღეს აი ამ დარბაზში, სადაც ჩვენ ვუშაობთ, დანახარჯები ენერგიისა საკმაოდ სერიოზულია, ხოლო ეფექტი ძალიან დაბალი. Ეს დარბაზი რომ იყოს ენერგოეფექტური, მაშინ ჩვენ დავხარჯავდით გაცილებით მეტ ენერგიას და ენერგიას თუ მივაბავთ შესაბამის თანხასთან, გაცილებით ნაკლებ თანხას და იქნებოდით უფრო კომფორტულად. ზოგადად ენერგოეფექტურობა ეს არის, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ვიცხოვროთ უკეთესად, უკეთეს კომფორტში და დავხარჯოთ ნაკლები. ენერგოეფექტურობის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გაცილებით უკეთესად ვიცხოვროთ. ორი ოდ მაგალითს მოგიყვანთ. ჩვენს ბინებს, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, რომ ქონდეს ევროკავშირის სტანდარტები, ანუ მათი შემომზღუდავი კედლები რომ იყოს ისეთი თბოიზოლაციისა, როგორც ევროპაში კეთდება, სეზონის განმავლობაში ჩვენ დაახლოებით დაგვჭირდებოდა 150-200 ლარი, რომ მთელი გათბობის სეზონის განმავლობაში კომფორტულად გვეცხოვრო და კომფორტულად გაგვეთბო ბინები. დღევანდელ სიტუაციაში 100-150 ლარი ელემენტარულად ძალიან მცირე, დაახლოებით 100-120 კვადრატული მეტრი ოთახის გათბობასაც კი არ ყოფნის. Და თუ მხედველობაში მივიღებთ იმას, რომ საქართველოში და გნებავ თბილისში, რომ გათბობა ნიშნავს უმეტეს შემთხვევაში ერთი ოთახის გათბობას და დანარჩენის გამოკეტილია, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ რა რაოდენობის თანხები დაგვეზოგებოდა და როგორ კომფორტში ვაცხოვრებდით ჩვენს მოსახლეობას. Არსებობს ენერგოეფექტურობის აუდიტი, ხო, როგორ ვთქვენ? Და აი ეს აუდიტს როგორ უნდა შეძლოს მოსახლეობამ, რომ ამ აუდიტს მიაკითხოს ან ქვეყანამ, რომ არსებობს? კი ბატონო, გასაგებია. Და საერთოდ ნებისმიერ ქვეყანაში ენერგიის მომხმარებლის მართვის პროგრამები არსებობს. ენერგეტიკული აუდიტის მცნება ცოტა ფართია და საკმაოდ დიდია, მაგრამ ნებისმიერი მოსახლეობისათვის და ნებისმიერი პიროვნებისათვის აუცილებელია ცენტრების შექმნა. ამის შესახებ იყო ძალიან სერიოზული ლაბარაკი არამარტო თბილისის მერიაში, არამედ მუნიციპალიტეტებში. როცა იცხოვრებს მოსახლე, მას უკვე წინ დახვდება ხარჯები შემცირებული. ყოველთვიური გადასახადი, რომელსაც ელოდება ყველა მოსახლე, იქნება ბევრად ნაკლები იმ სახლში, ვიდრე ყოველდღიურად ხარჯავს. ეს იმიტომ, რომ შესაძლებელია, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ შესაძლებელია ჩვენი ბინების ხარჯების განახევრება. დღევანდელ სიტუაციაში ჩვენი გათბობა 82% მოდის გარე ენერგიაზე, ანუ ან გაზი, ან ელექტროენერგია და ასე შემდგომ. ევროპულ ბინებში კიდე პირიქით არის, დაახლოებით 15-20% დამატება არ ჭირდება გარედან. ისეა სახლი გაკეთებული, ისეთნაირად არის აშენებული და ისეთი იზოლაცია აქვს, რომ იქ არსებული ხელსაწყოებიდან და თვითონ ნებისმიერი ადამიანი, ბუნებრივია, ჩვენი ტემპერატურა დაახლოებით 36 გრადუსია, ამიტომ ჩვენ თვითონ საკმაოდ რაოდენობის ენერგიას გამოყოფთ. საშუალო წონის ადამიანის სიმძლავრე დაახლოებით 150-200 ვატია. 200 ვატი ენერგია გამოიყოფა გარემოში და ეს ბუნებრივია თება. Და თუ მხედველობაში მიიღებთ იმას, რომ 1 კვადრატული მეტრის გათბობას დაახლოებით 300 ვატი უნდა, მე თუ 150 ვატი მაქვს, დაახლოებით შემიძლია 2-3 კვადრატული მეტრი ფართობი მეტი თონ გავათბო ჩემი საკუთარი ენერგიით, ყოველგვარი დამატებითი ხარჯების გარეშე. Ანუ რაც უფრო მეტი, რაც უფრო დიდი კაცი ხარ და რაც უფრო მსუქანი ხარ, ბუნებრივია უფრო მეც გაათბობ და უფრო მეტი ენერგიის გამოყოფა შეიძლება.
Ai calbatonu hatuna, tu șeileva, energoefectorova, ai sevim temas, sa-ți horobel sahtși, ai rogurari, ai rogurhteva. Pirul Rikši Minda Madloba Mugihadus Mocovis Twista Mivesalmo Aktam Stresa Zogado Epostasev Čvent Elema Urebels. Rači je pa energo efekt Urobe Sachorbe Sachši. Sachli unda Ganvihilo Daram Holot, aj da uša čemom zguti konstrukcije, bitim trijana čenoba unda Ganvihilo da projekt Ebidan. Ikunda Gavitvali sino da ucile blat, šeno bi znat gomareoba, rači je li ba meti da uša mzis energijarom gamu ih eno šeno bam da naklebi da ușet electroenergia moih maros ganate bistros unda da proiecte siserom răcile bam se tit po sa izolatio masalita șende sanuk edlebi ai rama sala sa irceos se ghi arhitectori an șenebele am sali an titi mișnolo bagus aseve panjrebi scanlage ba tuiton panjrebi raraudeno bisikne ba nu procent ulat anuk edlis partira ikneba da panjis partira ikneba unda gaitualist inon tuiton în panjrebis harishi. Energoefectoroba moițaus, mșenobași, edleps, panjrebs, misiat, ax, mis, cers, anu amis, vela pris, ertoblio, basta, aseve, im tehnologie, rat tehnologie, psa, cuhmarov, tchuen, daușar, gatvo, bisatuis, ventilații, satuis, gagrile, bisatuis. Aiz, vela peri, aris, ertim tliani, este, tkot, tliana tunda ganui hilotes. Când tuiton se guidează, răgătește pe cauva că tot are izdurat grele boli, daușat gonișcii bebi, energoefectorul bista, are să se vei apăt grele boli gonișcii bebi. Mereu să mă gîrot, mereu tăcure bisperiocii, și nu prom didari, chiar îmi doru, iște beurat năclat, harce bie, rugurarai, daușat. Ola zidan, musacle obas. Ai văzut, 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 ai energii sa romosa cuen movi xmat energo nu am simt xoshi gazi sa imtor dirita da tveli si gazi movi xmareba nu sa cartolshi rat cum am da zogi mosakle sheshi xmarops zogi xmarops electroenergia sa imtor gazi era cu sequanili nu ak sheshi zet ce mizli ertisit uit seft cu a xazi gausuaro soplepsi romle bit xmaroben sheshi xumeleps anu da casat vobat xmaroben am sheshi aris energo efectori xumelebi romle bit მარკიქმედების კოეფიციენტი არის მაღალი და ისინი მოიხმარენ განახევრებული რაოდენობით შეშას. Ანუ ასეთი უკვე არის? Კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი ხანია არის. ძირითადი ღუმელების 25%-ამდეა. Შენ გაკეთე ენერგოეფექტური ღუმელები, სადაც დაახლოებით 45%-ამდე ავიდა, ანუ ვერო შეშა დავწვი, იმისი 45% გამოვიყენე გასათბობად და ამას უდავამატებს საჭმის მომზადებას და სხვა გაცხელებას. ფაქტიურად შენ შეიძლება ვთქვა, რომ შეში თმე 60% შეიძლება და paro ai am gonizat. Atunci zarian s-a interesat. Erti pacti, tu cum dai zgat? Ise ușenu bebi șignit. Echla, așa nebuli să aflebiș problema. Misi, când a câteva, echla, ise ti zvirish de ba, când am câteva legate agara vei agarare. Să gîți chiar ceva, schwa nur bip să aflebiș pe nebulo bizros. Ai titor mosacle rumeriz meu cu ept schovrob. Ai mașin ra, ai ram cu ne da ușat. Dar am acum ei misa șoale barum da ușat. Care dan davat puno da ase șingom. Ai șiga muhmare barogorșe vam tirog nebat electro energii, nebat gazis, nebat rescu izroz, nebat utoho izroz, ginda saqpes momzadebis periodchi. Ai akrame rezervebi gvaqs, rom naklebidan akharjebit, meti efekti mivigot. Ai es upro mishnolovani ikneba. Dgemandel situatsias chven mosakhleobisatvis. Chven vitsit zalyan bevri ghonizdiebebi, anu amisi, ratkma unda, ai davshot ganatebis sistemidan ro davitsqot elementarulat. Chven sheguizlia varvara naturebi shevtsvalot efektori naturebit, romlebit dia 5 jer nakleb energias moixma. Dia, amitom, chiar ar urca de aici, sunt de cult, mis iarlics mi-au acționat, ura trebuie roi o să categorizez, mă ichmaros, n-am de urat naclebi energie, am mereu tuiton, mom să xure o băsăcă, acuzalien de dimnișnă o băt. Salien elementarul i-am băvea, gnebat mobiluri, zdamte, gnebat televizorii, gnebat computerii, gamor tuizoros.
აუცილებლად უნდა გამორთოთ ქსელი და ხალხო. Მიუხედავად იმისა, რომ წერტილოვანი განათება ნატურა, რომელიც გვიჩვენებს, რომ დამტენი ჩართულია, ისიც უნდა გამოირთოს ქსელიდან აუცილებლად. Მიუხედავად იმისა, რომ თითქოს დაძინებით რეჟიმში კომპიუტერი არ მუშაობს, ნება ტელევიზორი, 15%-ს მოითხოვს იმ ენერგიის, რაც მისი მაქსიმალური მოთხოვნაა. Შეიძლება ჩვენ დავტოვოთ ჩართული, წავიდეთ ტელევიზორი, გნებავთ ლეპტოპი და 2-3 საათის შემდგომ დაბრუნდით. 3 საათის განმავლობაში 15%-დან ენერგიას მოიხმარს, რომელიც არ არის საჭირო. Ანუ აი ჩვევებზია მნიშვნელოვანი. Სხვათაშორის ხო, ხო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აი ამ ძალიან ძიმე მოსახლეობისათვის, მაგრამ ელექტროენერგიაზე ტარიფების მომატებამ განაპირობა ის, რომ მოსახლეობა უკვე ზედმეტ შუქს აღარ ტოვებს ბინაში, იმიტომ რომ ხო აშკარად ხდება, მაგრამ ეხლა დადგა ის ეტაპი, რომ არამარტო ნატურას უნდა შევხედოთ, არამედ სხვა რაღაცასაც უნდა შევხედოთ, რომ ჩართული არავითარ შემთხვევაში არ უნდა დარჩეს არც ლეპტოპი, არც ტელევიზორი, არც მობილური ზანტენი და ასე შემდგომ. და ძალიან მნიშვნელოვანია ქალბატონებისათვის საჭმლის მომზადების სისტემა. Ძალიან დიდი ენერგია მიაქვს წყლის რაოდენობა საჭმლის მომზადების დროს. Ანუ არავითარ შემთხვევაში ქვაბში არ უნდა ჩაასხა იმაზე მეტი წყალი, რაც იმ საქმეს ჭირდება. Წყლის გაცხელებას 0 გრადუსიდან 100 გრადუსამდე დაახლოებით 4-ჯერ 5-ჯერ მეტი ენერგია ჭირდება, ვიდრე დუღილის პროცესში რომ მიმდინარეობს. Akidar gamomdinare maksimalurat unda vetsadot, zustat isqali, zustat isqali gamoviqenot. Kneba tavgia kvabi. Kho. Ანუ სულ უნდა ვიყოთ ეკონომიურად, ეს შიგნიდან უნდა ქონდეს. ხო, ეხლა ეს სიტუაცია იმაშია, რომ ეხლა ეს ჯერ ჩოდნით უნდა გააკეთო და მე ცოტა ხანში აი ეს თაობა რომ გამოვა, მე ჩვევაში გადავა. ხან უკვე ალბათ მიჩვეულები ხართ სინათლის ჩაქრობა ჩვენთან შედარებით, იმიტომ რომ რაღაც ერთ პერიოდი არ იყო სინათლე ისეთი ძვირი, აი სადღაც 75 წლიან წლებში, ხო? აი როგორ თქვენ როგორ დაიბადეთ? ხო, თქვენ ხო და თქვენ რო გაჩნდით უკვე ეს ყველაფერი საკმაოდ ძვირი იყო, ხო? თუ გესმით გადასახადი. მაინტერესებს, როგორ დავადგინოთ, რომელი სამშენებლო კომპანიის მიერ აშენებული ბინებია უფრო ენერგოეფექტური? გათულა. სამწუხაროდ მე არ ვიცი, ჩემს პრაქტიკაში არ ყოფილა, რომ ვინმე სამშენებლო კომპანიას მოეკითხოს ჩვენთვის და დაუშვათ ეთქვას, რომ მე მჭირდება ენერგო აუდიტი ამა თუ იმ შენობის. მე არ ვიცი ტექნიკურ უნივერსიტეტში როგორ ხდება. კითხვა წავიდა შემდეგნაირად, რომ გადიხარ ბაზარზე და მანქანას ყიდულობ, ხო? გამოშვების წელი უნდა ნახო, ძრავის საქმეა, მოცულობა და ასე შემდეგ. ალბათ აი აქედან, ხო, აი აქედან მივდივართ. ეხლა აუცილებელია, მე მგონი შეკითხვა რაც დაისვა, არც ერთი მშენებელი, არც ერთი დეველოპერი არ იწყოს, რომ მისი ბინა არ არის ენერგოეფექტური. ისათვის რომ დავრწმუნდე, ეს ბინა ენერგოეფექტურია თუ არა, მან აუცილებლად უნდა მოაყოლოს ბინას თავისი პასპორტი. როგორც მე მაქვს ჩემი პასპორტი, ხარი სახელი, დაბადების წელი მიწერია და წროვნება შეიძლება განისაზღვროს, ისე უნდა მოყვებოდეს ბინას ენერგეტიკული პასპორტი, სადაც ძალიან ნათლად იქნება ჩამოყალიბებული, თუ როგორი სახლია, როგორი სითბური დანაკარგები აქვს, რაოდენობის თვალგამტარობის კოეფიციენტია, როგორია და ასე შემდგომ. რასაკვირველია, ასეთი სახლები ცოტა ძვირი იქნება. მაგრამ აუცილებელი ეს ჩემი უფლებაა, მყიდველის უფლებაა, რომ მე ვიცოდე ზუსტად რა არის, როგორია და მე რომ გადავწყვიტავ. ხო, მე გადავწყვიტავ. მე ჯურფასი სახლი მინდოდა. ერთი ელემენტარული მაგალითი მითხრათ, მოგიყვანოთ, მე მომიხდა ბინის შეცვლა და გარკვეულ წერად გარემონტებულ ბინაში შევედი, იმიტომ რაც იყო სტანდარტი მივედი. ხო და ერთ ჩემი უმცროსი ქალიშვილის ბინაში, ოთახში ზამთრის პერიოდში შემამჩნია, რომ უკვე რა ქვია, კონდენსატები. კონდენსატორი იყო სველი, კედელი იყო სველი. რასაკვირველია, მან შპალიერის პრობლემა შეექმნა, გაჟის პრობლემა შეექმნა და ასე შემდგომ და ცოტა ესე კი მითხრა, ცოტა სარგაზმოდა ჩემმა ქალიშვილმა, რომ ენერგოეფექტურობის მამა ხარ და სახლში ვერ მოგივლია შენ სახლისთვისო. ხო და იზოლებული გახვდი, რომ დაახლოებით 20 კვადრატული მეტრი უკვე აშენებულ, გარემონტებულ სახლში დამეთფუნებინა გარედან, რომელიც დაახლოებით 800 ლარი დამეჭდა. ეხლა ეს 800 ლარი რომ თავიდანვე ჩაბედო აი ამ სახლის მშენებლობისთვის, ენერგოეფექტური ღონისძიებებისათვის, მაშინ მე აღარ დამჭირდებოდი ეს პრობლემები და რასაკვირველია, გაცილებით და უფრო კომფორტულ ბილას მივიღებდით. ჩვენ დაახლოებით დათვლილი გვაქვს მე და ხათუნას და 10-15 დოლარით კვადრატული მეტრი ძვირდება
tu ჩვენ შევძლებთ იმ ენერგოეფექტური ღონისძიებების გამოყენებას მშენებლობის პერიოდში, რომელიც ხდება. ეს არაფერი არ არის, იმიტომ რომ დაახლოებით ჩვენი ბინების საშუალო ფართი ეს არის 100-120 კვადრატული მეტრი და დაახლოებით რამდენი 1000-1200 დოლარი ძვირდება ბინა. სამაგერად მე გადასახადები წელიწადში, ორ წელიწადში უკან დაიბრუნებ აი ამ თაღს და ისხოვრება. ამიტომ თქვენი შეკითხვა აბსოლუტურად სწორია, მაგრამ მას ჭირდება აუცილებლად საკანონმდებლო ბაზა. Rog, აუცილებლად უნდა არსებობდეს კანონი და ყველა სახლი აუცილებლად უნდა ბარდებოდეს ენერგეტიკული პასპორტით. Ამ შემთხვევაში თქვენ აღარ გაგიჭირდებათ გარკვევა, რომელი სახლი ჯობია, რომელი არ ჯობია. Სხვა შემთხვევაში და უშუალოდ უნდა მიიყვანოთ სპეციალისტი და უშუალოდ აი ჩვენგან და ვინმე აი ენერგო აუდიტორი, აუდიტორი და ის აუდიტორი გაზომავს კიდევაც სიტურ დანაკარგებს კედლებიდან. Ნახავს კიდევაც რის განაშენდა და ასე შემდგომ, მაგრამ ეს ცოტა მოუქნელი სიტუაციაა, ცოტა უხერხული სიტუაცია და თანაც ყველას ხელ არ ეწიფება რომ აუდიტორები მოძებნოს, წაიყვანოს, დაიქირავოს, მას ფული გადაუხადოს და ასე შემდგომ. Ანუ ეს შეკითხვაზე არის ერთ-ერთი სწორი პასუხი, რომ ჩვენთან უნდა შემოვიდეს საკანონმდებლო ბაზა, რომელიც უზრუნველყოფს საამშენებლო ნორმებს და მასთან ერთად Cine გადაცემაზე ზუსტად სერტიფიკატა ლიდიის და იმ სერტიფიკატზე, სადაც ყველაფერი უკვე გარკვეულია, იცი რომ შენობას აქვს სერტიფიკატი და შენ უკვე ყიდულობ იმ პროდუქტს, რაც შენ გჭირდება. მაინტერესა ის ძველ სახლებში, აი როგორ შეიძლება თუ არა ენერგიის დაზოგვა. ძველ სახლებში, ანუ უკვე აშენებულ სახლებში. Რა თქმა უნდა შეიძლება ანუ ელემენტარული რაღაცებით დავშოთ თუ აი დავიწყოთ კედლებიდან, ხო? კედლებზე ადრე თუ გახსოვთ, იყო ესეთი ხალიჩების აკრავდა ჩვენი ბებიები, იმიტომ რომ ის თავისთავად რაღაცა სიმაშვებოდა. ეს შალი არაჩვეულებრივი თფოსაიზოლაციო მასალა არის, რომელიც ხელს უშლის სითბოს გადინებას და სიცივის შემოდინებას შენობაში. Არის ძალიან ბევრი თფოსაიზოლაციო მასალა, ანუ რომელიც შეიძლება შიგნიდანაც გავაკრათ ჩვენ თვითონ. ბოჭკოზე დამზადებული დავუშვათ, ეს იქნება მინერალური ბამბა თუ ნუ ბაზალტის ბამბა. რემონტის დროს შეგიძლიათ და აი ნებისმიერმა თქვენთან რომ ისეც აი სადაც ცხოვრობთ, არის ფილები, არის საღებავები თფოსაიზოლაციო, ანუ თუ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დავუშვათ ამა თუ იმ ოთახის დათვნება გვინდა ან სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ხო? შეგვიძლია გავაკეთოთ ეტაპობრივად. Თუ არა გვაქვს იმის საშუალება, რომ კარგი ხარისხის მეტალოპლასმასის ფანჯარა დავამონტაჟოთ, თუმცა უნდა ითქვას, რომ კარგი ხარისხის ეს არ მინდა რეკლამა გაუწიო, ძალიან ცოტა არის საქართველოში ესეთი. იქ ნუ შუშებს შორის ინერტული აირი უნდა იყოს, თვითონ ჩარჩო უნდა იყოს აბსოლუტურად 4 ან ნუ თბილისში 3 კამერიანი შეიძლება პრინციპში და კარგი საკეტები უნდა ქონდეს ამ იმას. Თუ ამის საშუალება არ გვაქვს, შეგვიძლია შემამჭიდროვება დროვებლებიდან, სილიკონის დამათბუნებლებიდან, რეზინის იმითი, აი ესე ამოვგმანოთ ის ღრიჭოები, რომელიც ამ ფანჯარაში. ან შეგვიძლია ალათა ამოჭრათ და მეორე შუშა ჩავსვათ, თუნდაც იმ ჩვენ არსებულ ხის ფანჯარაში. არის კიდევ თფოსაიზოლაციო ფირები, რომლებიც შუშას ეკვრება და აი თითქმის ვიძახი, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ორმაგი მინაპაკეტის ეფექტი არ არის, მაგრამ მაინც რაღაცა შეღავაც გვაძლევს. ეს არის ის მინიმალური ღონისძიებები, რომლებიც შეგვიძლია გავაკეთოთ. თვითონვე შეუძლია გავაკეთოთ. თვითონვე. თქვენი ხელით, ანუ ყოველგვარი იმის გარეშე, რომ აი ვიღაცა სპეციალისტი მოიყვანოთ და ამაში კიდევ თანხა დახარჯოთ. ზაფხულიც სერიოზული შემოწმებელია. პრობლემაა რა თქმა უნდა. ვიდრე ზამთარი. ჩი შემთხვევაში ზამთარში უფრო ვაგვარებთ გაცფობის პროცესს, ვიდრე ზაფხულში გაგრილების პროცესი. ანუ ზაფხული ძალიან მძიმეა თბილისში და საერთოდ სამხრეთ საქართველოში და საერთოდ საქართველოში, იმიტომ რომ გაცივებასაც და გაგრილებასაც სხვა პრობლემები აქვს და სერიოზული პრობლემები აქვს. ისევე დაუშვათ აი ჩვენი კონდიციონერები. ეხლა ენერგეტიკაში ზაფხულის პიკებს ვეძახით ჩვენ, ანუ ჩვენი ელექტროენერგიის მომარაგების სერიოზული ზრდა და ზრდა ნიშნავს იმას, რომ 2007 წელს, 2008 წელს 7 მილიარდი კილოვატ-საათი ჰქონდა, ახლა 10 მილიარდი კილოვატ-საათი გაკი, ძალიან დიდი ზრდა. ხო და აი ეს ზრდის დიდი ნაწილი აი ამ ყოფაცხოვრებისა და აი ამ საკითხებზე მოვიდა, იმიტომ რომ ეკონომიკას რო ხედავთ, მაინდამაინც სწრაფად არ გარბის წინ.
Ami do vine dan, ai confortul să schiule bebiți amovida, mobit amovida, bătono ce mo, este condiționare bebi, ama seriosul at gazarda, ce ni mohmareba. Ichl acat ce sa zilebeli am, garcoli energie da zogua. Buret, rodesat, cu un condiționare, gagrile bebi sa pire, 25 graduse, zemot, cu un mod ardare not. Absolutul atare alimente, să zicem, da, sruliat mii, im sigurile, să zicem, ce e debat. Am văzut, e sari optimaluri, raudenuba, temperaturi, să rămâi, zicem, igive efect, smog, se întâlnește, texmete, care e nebe, dacă ne-am ce e tu argoni, e tu texmete, nu da, e tu prost, la patra cu ele, sa are, ara, ba, doar ce. Sa au ține pe rieta. E cu 6 gradusi, da, halobi, tidi temperatura. E ti gradusi, hut procent, ia economia snișa, zi energodan, harjebisa. E star modin. Ai gneba, termexe, virogo, axaxi. Ai termexis, maximalul temperatura, samut, samut, da, gradus, mete, arda, da, gradus. Arare, au țile, vei, otmoți, otmoți, da, gradus, e posibil, argazile, tu când im efect. Dar s-a mai gerot, energia, zghizocat, s-a liat, seriosul. O să merg sau cu neșii, are ganahleba de energie. Zis, care, este un soplu și. Eu ce hol pe roli, am azi ganahleba în Germania și de aici. Eu ce trebuie, ghetul, absolut, urat, sor, s-a neptimit, unde ți-a vedea, au ție bat țava, mi se acuia, soplu, am mi martul de bit, imi dorom, bodo, dam tab de ba gazi, dam tab de ba mazuti, dam tab de ba nahși, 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 dam tab de ba თავის იქნება ბურანის დაში და გნება სინთეზით და მეორე განახლებადი ენერგიის წარმოები. ამიტომ პირველი ძალიან საარის ყვა. ამიტომ სოფლიო გადავიდა მეორე მიმართულებით და ძალიან სწრაფი და ძალიან წისულა გაკეთდა. ეხლა რაიმე დიდი სერიოზული ნაბიჯები საქართველოში ამხრივ არის, მეთქე ნამდვილად ვერ ვიტყვი. ფაქტიურად საქართველოში ჯეჯერობით არა გვაქვს ჩვენ სამრეწველო დანიშნულების. Arts mzis electrului sadguri, da arts caris electrului sadguri, tu ar ce afli, resurse bine, asta gărui, seriozul nu resurse bine, tu ar ce afli, tu credeu după și mea asta, iți creba uke, oții megavati simți la vizis, caris electrului sadguri, sunt mișcă, mșene bloba, gorși, da, ce mă studente băieți erom, erti zaliam țiri, od hasuati ani, caris electrului sadguri, de gaz tehnicuri universității, laboratoria și tavisi mzis stațiune beli, zaliam țiri energia zgamu imușe, se sara de sam retorno mișelovi zmagram, studente bisat pe sau țile beli aru misau. Ehla, helișem și el mizeze, brato marmit ardeba, brato marmit israpat. Erti kit schadia, rom, dres, zgvispira raionși, zapchuli sperioci, არავითარ შემთხვევაში წყლის გასაცხელებლად არ უნდა დაიხარჯოს არც გაზის ენერგია, არც ელექტრული ენერგია. Თავისუფლად შესაძლებელი ეს პრობლემა მოხსნილი იქნეს ზის განმაცხელებელი კოლექტორებით, რომელსაც შესანიშნავად უკვე აი შესანიშნავ ფორმაში არიან, ანუ ტექნოლოგიები აბსოლუტურად დახვეწილია და ის სრულად უწევს კონკურენციას გაზს. ყველაზე იაფი ჩვენთან თბოშემცველი ნედლეული გახლავთ გაზი. Ამიტომ ის ძალიან დიდ კონკურენციას უწევს გაზს. ფაქტიურად შესაძლებელია, მაგრამ უყურეთ, მზის ის არ აქვს კოლექტორები ძალიან კარგია იქ, სადაც დიდი მოხმარება მცხელი წყლისა. ხო, რასაკვირველია, ჩვენ სახლში შეგვიძლია, კორპუსში, მაღალსართულიან კორპუსში შეიძლება ბალკონზე, აივანზე დააყენოთ, ეგიდან გამოიყონ, ეს პრობლემა არ არის, მაგრამ იქ მასიური მოხმარება, თანაც დროის მცირე მონაკვეთში. მზე მაქსიმალურად აცხუნებს, მოხმარებაც მაქსიმალური. ამიტომ მისი ეფექტი გახლავს მაქსიმალური აი პერიოდში. Და კიდევ ერთი და ზამთარში შესაძლებელია გამოყენებული იქნას, მაგრამ მე ვამბობ ტექნოლოგიები განვითარდა, მეთქი, იქვე აქვს ჩამონტაჟებული მას ეგრეთ წოდებული ელექტრო სითბო გამომყოფი ელემენტები, როგორც კი გარე ჰაერის ტემპერატურა ან ტემპერატურა დაიწევს ჰავში, იმ წუთშივე ირთვება ელექტრული ენერგია და ავსებს იმ ტემპერატურამდე, რაც მე. ანუ ავტომატურ რეჟიმში მუშაობს, მე არ მაქვს პრობლემა, ძირითადად მზის ენერგიის ხარჯზე ცხელდება, გაუჭირდა მზეს, იმ წუთშივე მიიღმარება ელექტრული ენერგია. იქ სადაც ელექტრული ქსელი განის, ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოუგებს მზის თბოელექტროსადგურები. იქ სადაც ელექტრული ქსელი არ არის, მაგალითად, ჩვენმა სამინისტრომ დაიწყო უშოკო სოფლების დენის მიყვანა და ასე შემდგომ, ერთ-ერთ პროექტზე ჩვენც მუშაობდით, გოსტიბეს პროექტი იყო, საკმაოდ შესანიშნავი სოფელი, 52 ოჯახი იყო და რეალურად 11 ოჯახი რჩებოდა ზამთრის პერიოდში, ზაფხულში კი ადიოდნენ დასასვენებლად. აი ამ პროექტზე რომ მუშაობდით, 26 კილომეტრი იყო მაღალი ძაბვის ხაზი გამოსატანი, ამიტომ ეკონომიკურად უკეთესი დარჩა ზის სადგურების შექმნა და გაკეთება მათთვის.
Hoda, amitom akidan gamomdinari aris garkouli problemebi, datula unda da gamoangaresheba unda. Sad jobia elektruli kselis miqvana, sad umjobesia rom lokalurat gaketes, rogoz chatilshi gaketa, vindroks magaltat chatilshi gaketebuli zalyan shesanishnavi hidroelektrosadguri, mzis elektrosadgurebi da ase shemdgom. Ase rom ai am kutkhi da gansakutrebit USAID zalyan seriozulat mushaobs mtis regionebshi autonomiuri ganatebis sistemebs. Holt, am asumat economicul de atunci, sat, ra, jobia. Da. Ise rom, ez dargi, gasan mi tarebelia, da, ninulubit, mi tare, da, tana, sam dar gana mi tare, psis rom. Tehnologie bisule, ba, zalian srapat. Zalian, da, mai interesaro. Arhitectore, ma, ai rasat la paragot, mai înț, șeneblo baziac, ho accente. Ai arhitectore, ma, ra, unde ca itualistinon, tana medrove, tana șeneblo bis, șeneblo. Საერთოდ არქიტექტორები მშენებელი მშენებლები და ესე ჩვენი დარგის სპეციალისტები მე ვთვლი რომ საერთოდ ამ ადამიანებმა უნდა იმუშაონ ერთად ერთობლივად რადგანაც არქიტექტორი თავისი კუთხით ანუ თავის პროექტს როდესაც დაიწყებს გაკეთებას მშენებლის აზრი სჭირდება მას და ასევე ენერგეტიკული სპეციალისტის აზრი ვინც მას ურჩევს როგორ რა უნდა გაკეთდეს ამ შენობაში ენერგოეფექტურობის კუთხით საერთოდ მწვანე შენობების აშენების დროს ითვალისწინებენ და ენერგოეფექტური შენობებიც, რა თქმა უნდა, ანუ მწვანე შენობა ხომ არის შენობა, რომელშიც ენერგოეფექტურობა და კიდე ეკოლოგიურად სუფთა მასალით კეთდება, ხო ეს შენობა, ანუ აქ ეკოლოგიასაც აქვს მნიშვნელობა. Ძალიან დიდი მნიშვნელობა მწვანე შენობის დროს ენიჭება მზის ესე იგი ენერგიის გამოყენებას. Ანუ ამაში რას გულისხმობ? აი მაქსიმალურად აკეთებენ ფანჯრებს, ისე აპროექტებენ, რომ ამ შენობამ მოიხმაროს დღის განათება. Ანუ მაქსიმალურად, ესე იგი ზამთრის პერიოდში სითბო შემოუშვათ, ანუ საცხოვრიში მზის განათება შემოუშვათ და ნაკლებად დავხარჯოთ დაუშვათ ელექტროენერგია და ზამთრის პერიოდში პირიქით იქ არის სპეციალური დარაბები, ესეთი light shelves ესე ქვია, არის სინათლის თაროები, რომლებიც საშუალებას იძლევა დაჩრდილოს, აი ზაფხულის პერიოდში, ანუ ზედა პირიქით არ შემოუშვას ციცხე ოთახში. Ანუ ძალიან ბევრი ნიუანსებია, რომელსაც არქიტექტორები ითვალისწინებენ. მსოფლიო მაგალითები, ენერგოეფექტური სახლების აი მწვანე შენობების მსოფლიო მაგალითები ძალიან ბევრი არის, აი რამოდენიმე შეგვიძლია ვაჩვენოთ მაყურებელს. Ნუ აქ არის ძირითადად შენობები, რომლებიც საც აქვთ ისეთი ფანჯრები, აი დუბაიში მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისეთი შენობები აშენებული, რომლებიც თვითონ გამოიმუშავებენ ელექტროენერგიას. ესეთი ძალიან ბევრი შენობა არის. Დაუშვათ იმიტომ ნარჩენებისაგან გაზ გამოიმუშავებენ. არის უზარმაზარი შენობები, ხო, აი 25 სართულიანი, 50 სართულიანი. არა, აი არქიტექტურულად, აი ხა თქვენ გაუშვებთ ალბათ აჩვენებთ მაყურებელს, არქიტექტურულად ძალიან ლამაზია. ხიდები არის, რომლებზე რაც დამონტაჟებული არის ქარის გენერატორები, რომლებიც ისე იმდენ ენერგიას გამოიმუშავებენ, რომ გარდა იმისა, რომ ამ ხიდსაც ანათებენ, კიდე იქვე გვერდზე მყოფ რაიონებსაც იმაშვებიან. აი ეგვიპტეში არის აშენებული ერთ-ერთი სურათი არის ამის ისა, ესეთი მწვანე სახლს ეძახიან, ოაზისი არის. ძალიან ლამაზია თვითონ არქიტექტურულად, სადაც არა გამწვანე. ხო, აი ეს და უცებ ამოდის ეს ენერგოსტორი. Ძალიან კარგი არის. Ანუ ესენი ხმარობენ მზის ენერგიას, ანუ ენერგიის გამომუშავება ხდება მზით, წყლის გათბობა, იქ ნარჩენების დაწვა და ამითი გაზი და წვიმის წყლის გამოყენება. დაშლილი მინახავს, წყალბად იმიღებული იქნება წყალბად წვიმის. წოლიარე პოლიციელი ხომ იცით, სკოლებთან რომ არის. Იქაც კი ელექტროენერგიის გამომუშავება ხდება მექანიკური მოძრაობის შედეგად. აი როგორც ხიდი გააკეთეს იაპონიაში და ბევრი მანქანა რო გადის იმ მექანიკური გადააქვთ იმაში. Რა არის განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენების ხელის შემწყობი ფაქტორები და რატომ ვითარდება ეს დარგი საზღვარგარეთ უფრო და უფრო ვიდრე ჩვენთან? კანონმდებლობა პირველ რიგში, ან კანონმდებლობა მეორე ხელს ისუშლის, რომ ჩვენ არ გვაქვს აი განახლებადი ენერგიები და რომც გამოვიმუშაოთ, ხო ჩვენ ელექტროენერგია იმაში სისტემას ვერ მიუერთებთ.
და პლუს მაგას ჩვენ არ გვაქვს ანუ ფასის დარეგულირება არ შეგვიძლია ანუ საზღვარგარეთ ხდება შემდეგნაირად აი კარი სახელმწიფო სუბსიდიები სახელმწიფო ძლავრია ანუ მათ ეკონომიური ეკონომიკა უფრო ძლიერი აქვს ვიდრე ჩვენს ქვეყანას აქვს სამწუხაროდ და სახელმწიფო გამოყოფს სუბსიდიებს თვითონ მოსახლეობასაც აქვს ხათაშორზე აი გერმანიაში თუ დააკვირდებით ვისაც აქვს დაუშვათ სახურავზე ეს განლაგებული ეს ისინი სადგურები დავარქვათ ისინი პირდაპირ სისტემაში უშვებენ და იქიდან კიდევ სხვა თვითონ რასაც მოიხმარს დანარჩენი მიდის სისტემაში ანუ ყიდიან ესე იგი ეს თვითონ შემოსავლის წყარო არის და რა თქმა უნდა ქვეყანა არის დაინტერესებული რომ ამ ხრივ განვითარდეს და სუბსიდიებს ხათაშორის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ ეს არის წახალისება ერთგვარი და ამითი უწყობენ ესენი ხელს წვანე სერტიფიკატები კი წვან და ამერიკაში არის ძალიან დიდი სადგურები მზის სადგურები რომლებიც თავის ანუ თლიანად თავის აი სიცოცხლის უნარიანობა სანამ ექნება ამ სადგურს ვერასოდეს ვერ ამოგების პერიოდი არ აქვს ამ სადგურს მაგრამ ქვეყანა არის ძლავრი და ის იხდის ამაში რომ მის მოსახლეობას მზისგან აი არიზონის შტატში მე თვითონ ამყოფი ვარ ორი უზარმაზარი სადგური აქვს მაგრამ არც ფიქრომე რომ იქიდან რამე ამოიღო კომერციული არ არის ეს ქვეყანა ამას გამოყოფს თანხებს ზეგ იქნება ესეთი კომერციული პროექტი რომ მე უკვე სხვა გზაზეც იქნება აუცილებელია ესე მაინც მომავალი და მომავლის კითხვა და სხვა ძალიან იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი ჩვენთანაც განმეძანება ძალიან მაგარი ალბათ თქვენ მოესწრებით ამას ჩვენ ესე გვინდა ჩვენც მოესწრებით ალბათ ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება მინდა რეზიუმეს სახით შეჯამება გავაკეთო, რას დაამატებდით ბატონო გია და ქალბატონო ხათუნა? ისეთი გადაცემები ცოტა ხშირად უნდა გავიდეს, რომ ჩვენმა მოსახლეობამ უფრო კარგად გაიგოს იმ საკითხების არსი და შინაარსი, რაზეც დღეს ჩვენ საუბრობთ. ნაგვის დახარისხება, განახლებადი ენერგიის წყარო, რატომ უნდა ჩააქროს სინათლე და არ მოიხმაროს ენერგორესურსი, რომ მან სუფთა ჰაერი ისუნთქოს და გაუფრთხილდეს გარემოს, აი ეს ყველაფერი იცის 2 წლის 3 წლის ბავშვმაც. ამიტომ საჭირო არის უნარჩვევების შეცვლაც და ეს ამას შეგვიძლია მივახციოთ გადაცემებით. თუ დაგაინტერესა ჩვენმა გადაცემამ, შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-ში შემდეგ მისამართზე თქვენი კითხვები. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე. გადაცემა მწვანე არქიტექტურა მომზადებულია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით Winrock International Georgia-ს მიერ, რომელიც განახორციელებს პროექტს დაბალემისიებიანი განვითარების სტრატეგიების შესაძლებლობათა გაძლიერება სუფთა ენერგიის პროგრამა.